გურჯაანის კულტურის ცენტრმა ადგილობრივი სახელოვნებო სკოლის მოსწავლეთა საახალწლო სადღესასწაულო თემატიკაზე შექმნილ ფერწერული ნამუშევრების გამოფენას უმასპინძლა. სკოლის ხელმძღვანელის მაკა ალავერდაშვილის განმარტებით, ნორჩმა მხატვრებმა დამთვალიერებლებს ამჯერად საშობაო კომპოზიციები შესთავაზეს. მოხარული ვარ, რომ ესეთ ძვირფას გამოფენას ვესწრები. მადლობა პედაგოგებს ასეთი დაუღალავი შრომისათვის და რომ ასე კარგად წარმოაჩინეს თავიანთი მოწაფეების ნამუშევრები და წესვლა წარმატება ჩვენ ბავშვებს და მომავალს საუკეთესოს ვუსურვებ მათ. მე ძალიან მიყვარს ხატვა, ხატვაზეც ხშირად დავდივარ, მოხარული ვარ, ასეთი კარგი მასწავლებლები რომ მყავს. გამოფენის ყველა მონაწილეებს ვუსურვებ წარმატებებს და ყველა ადამიანს ვუსურვებ დამდეგ შობა ახალ წელს. ეს სასწავლო წელი მართლა ძალიან წარმატებული იყო გურჯაანის სამხატვრო სკოლის მოსწავლეებისთვის და არა მხოლოდ მოსწავლეებისთვის, პედაგოგებისთვისაც, რადგან მოეწყო რამოდენიმე პერსონალური გამოფენაც, გარდა იმ ტრადიციული გამოფენებისა და ამჟამად ვმასპინძლობთ საახალწლო საშობაო დღესასწაულისადმი მიძღვნილ გამოფენას, რომელშიც მონაწილეობას იღებს თითქმის ყველა მოსწავლე, მათ საშობაო ხასიათის ნამუშევრები, კომპოზიციები შეასრულეს ძირითადად ფერწერის მიმართულებით და საკუთარი სათქმელი გამოხატეს საკუთარი ნამუშევრებით.